თავდავე უნდა ითქვას, რომ ბიბლია არ არის სამეცნიერო ლიტერატურა. ბიბლია არის ჩვეულებრივი რელიგიური ლიტერატურა, რომელშიც გადმოცემულია სამყაროს შექმნა და მისი უმთავრესი პრინციპები. მისი უმთავრესი პრინციპი არ არის წლებში და რაღაც წუთებში გამოხატული, არამედ მთავარი ის არის, სამყარო როცა შექმნა ღმერთმა, ის იყო წმინდა და დაცემის შემდეგ ცოდვა შემოდის. ანუ ბოროტება, ხრწნადობა, სიკვდილიანობა ღვთის შექმნილი არის. აი ეს პრინციპია მთავარი. დაარჩენ ახლა წლები როგორც უნდა მას მეცნიერებას ისე ატრიალოს, მეცნიერება აი მსგავსია სიზუსტისა, რომელსაც გადმოსცემს თქვათ კარდიოლოგი, როცა ის იგებს გულის ცემას და გულსიზართა მთელს მდგომარეობას ადამიანში, ხო? მეცნიერი კარდიოლოგი, მედიკოსი აი ამას იკვლევს ადამიანში, მაგრამ ეს არანაირ კავშირში არ არის ამ ადამიანის ემოციებთან, სიყვარულთან, მის გულმხურვალებასთან თუ გულცივობასთან. ამას თქვათ კარდიოლოგი ვერ შეისწავლის. ეს არ არის მისი სფერო. ის აჩვენებს ამ გულის მდგომარეობას. აი ბიბლიაც ესეთი წიგნია, რომელიც მოგვითხრობს არა თქვათ სამეცნიერო სიზუსტეზე, არამედ მოგვითხრობს იმაზე, რომ სამყარო არის შექმნილი და ის სამყარო არ არის ღვთის ნაწილი, არამედ სუსხვა სტიქიისგან არის შექმნილი. მისი ბუნება განსხვავდება ღვთისაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ესე იგი, ადამიანი როგორ შეიქმნა, მე როგორ დაეცა და ეს როგორ მოდის შემდეგ ადამიანს. სხვადასხვაის უნდა ითქვას ერთი რამე, რაც აღარ მახსოვს რომელმა წმინდანმა თქვა, მაგრამ კარგი აზრია, რომ ბიბლია იმას კი არ გვასწავლობს, როგორ ბრუნავს დედამიწა და თქვათ როგორია ცა. არამედ ბიბლია გვასწავლის, როგორ მოუხვდეთ ცაში, როგორ ავიდეთ ცაში და რა ის ღრუბლები როგორ და საიდან მოდის და დედამიწას რა ადგილი უკავია გალაქტიკებში და მსოფლიოს კოსმოსში. ზარია, შეიძლება ადამიანები ვერ პოულობენ თავის მეორე ნახევარს. ხო, ცოტა ისეთი კითხვა. არ ვიცი, რატო ვერ პოულობენ. შეიძლება მათი ცხოვრების წესიდან გამომდინარე, მათ ჭირდებათ სხვა რამის დანახვა, სხვა ფავსეულობების დანახვა ცხოვრებაში. არ ვიცი ღმერთი რატო უშვებს ერთზე, ვთქვათ, ბევრჯერ თხოვდება ადამიანი და მეორე საერთოდ ვერ თხოვდება, გაუგებარი თან რთული ამის, ესე იგი ადამიანების ცხოვრების ანალიზი ჩაატარო, იმიტომ რომ არანაირ კანონზომიერებაში არ ჯდება ხოლმე. ყველა ადამიანს ღმერთი ინდივიდუალურად ესაუბრება და მასთან აქვს ინდივიდუალური კავშირი. ასე რომ ყოველმა ადამიანმა უნდა გამოიძიოს, გამოიკვლიოს თავისი ცხოვრება და ჩახედოს თავის ცხოვრებას, დააკვირდეს და იდეა ფიქსად არ უნდა გაიხადოს, რომ ამ აუცილებლად უნდა გავთხოვდე, აუცილებლად ოჯახი უნდა შევ, მე აუცილებლად შვილი უნდა მყავდეს, ერთი კი არა 50, ან 3. იცით რა არის? ეს არის ადამიანური სურვილების საკუთარი თავისა, მაგრამ რა უნდა ღმერთ ჩვენგან, აი ეს უნდა ვიპოვოთ და დავიჭიროთ და იმ ეს უნდა აღვასრულოთ. ზარია კიდე ეთერში. დიახ. აა, ეს. ხო. ესე იგი, მთავარი არის ის, რომ ჩვენ ცხოვრებაში ვიპოვოთ ღმერთი. უმთავრესი პრინციპი ადამიანის ცხოვრებისა არის ღვთის გზაზე სიარული. მისი ცხოვრება უნდა იყოს მიზნობრივი და ეს მიზანი არის მარადიული ცხოვრება. სიცოცხლის არსი მდგომარეობს სიცოცხლეში ისე, როგორც მარადიულ სიცოცხლეში და ამიტომაც როგორ მოხდება ეს, თქვათ, მეორე ნახევართან ოჯახის შექმნით, მარტო ყოფნით, ვერ მონაზნული ცხოვრებით თუ სხვა უბრალოდ ცხოვრებით და ქრისტიანული, ეს არ არის. დიახ, ზარია.